კუდოს ფედერაციის მხარდაჭერით მიმდინარეობს შეკრება გორის მუნიციპალიტეტში შოთა ჩოჩიშვილის სახელობის სპორტულ კომპლექსში. ჩვენმა ნაკრების წევრებმა წარმატებით გაიარეს ფიზიკური შეკრება 11 დღის განმავლობაში. ახლა მიმდინარეობს ტექნიკური შეკრება, რომელსაც უძღვებიან პროფესიონალი მწვრთნელები. ჩვენი უპირველესი მიზანია წარმატებით ვიასპარეზოთ მსოფლიო ჩემპიონატზე. მე გვაქვს რომ ჩვენი სპორტსმენები გვასახელებენ და ასახელებენ ჩვენს ქვეყანას. კუდოს ფედერაციის სახელით მადლობას ვუხდით გორის მერიას და სპორტის სამსახურს თანადგომისთვის, მათ შექმნეს ყველანაირი პირობა იმისთვის, რომ ჩვენ სპორტსმენებს ევარჯიშოთ კარგ გარემოში. ამ ეტაპზე შეკრებას გავდივართ გორში. სპორტსმენები სულაქ არიან, ვარჯიშები და ვარჯიშობენ, ისვენებენ და კაი მოტივაცია აქვს. ყველა კატეგორიაში, ყველა წონაში ძლიერ სპორტსმენები ყავს. დიდი შანსები გვაქვს და აუცილებლად ჩვენ გავიმარჯვებთ. ეხლა უკვე კაი ფორმაში ვარ, შევედი ფორმაში, ინტენსიური ვარჯიში დაგვეწყო. ჩემი წონა არის აბსოლუტური. ჩემ წონაში შეიძლება გამოვიდეს, ჩემი წონა შეიძლება უფრო ცოტა გამოვიდეს და შეიძლება უფრო დიდები და უმეტესობა ჩემზე დიდები უნდა იყოს. მარტო მაგაზე ნერვიულობ. კუდოს ფედერაცია შემთავაზეს ჩამომიყვანეს საქართველოში რო ვარჯიშო. მე მაინც ადრე რუსეთში ცხოვრობდი და ეხლა პირველად გამოვდივარ საქართველოს სახელით მსოფლიო და ძალიან მიხარია. კრება ძალიან კარგად მიმდინარეობს, მწვრთნელები ამისთვის ყველა ენერგიას და გულს დებენ. ისთვისაც დიდ მადლობას ვუხდით საქართველოს კუდოს ფედერაციას და ამის პრეზიდენტს დავით ხახუტაშვილს. გუნდი ძალიან შემართებით არის, დიდი სურვილი და ინჟინია მოგების. ყველაფერს შევეცდებით ჩვენ, რათა საქართველოს დროშა პირველ ადგილზე იფრიალოს. ქართული ინჟინი და ქართული შემართებით ყოველთვის წინ წავალთ და შედეგს გავაკეთეთ კარგს. ჩემი გოგონა დადის კუდოზე, უკვე წელიწადნახევარია. პირველ რიგში მადლობა მინდა კუდოს ფედერაციას მოუხადო, იმიტომ რომ ძალიან ორგანიზებულად, ძალიან მოწესრიგებულად, ძალიან ყველაფერი იდეალურად მიდის. წარმატებებს ვუსურვებ ყველას, ვინც მიდის საქართველოდან ჩემი შვილის თამადობით, ვინც გადის მსოფლიო ჩემპიონატზე. გამარჯვებულები დაბრუნებულიყვნენ.